ქალ რომთვის ამას მოგებო 13 მე გასალუთო როგორ ჩავდოთ ტექსტურ პაკი ჩვენს მაიკლში 152 ვერსიაზე მაგრამ ზოგიერთ შევალთ ოპერაში სადაც ჩვენ გვექნება აი ჩვენ უნდა ავიღოთ აი ასეთი პროგრამა რომელსაც ქვია Minecraft Forum Net აი ამ Minecraft Forum Net ჩვენ დაგვჭირდება რასაც ჩვენ ჩავსვათ ტექსტურ პაკი Minecraft 1.5.2 აი მოძებნით აი ტექსტურს და ნუ თქვენ ვერსიას არ ჭირთ რა თქმა უნდა 1.5.2 და ზევით 1000-მდე ვისაც 1.5.2-ს ვაცადოთ აი აგერ თქვათ მოგეწონათ აი ეს მიცემთ ნუ თქვენი არ ჩვენია რა თქმა უნდა თავისო მე არ გაზარებ ჯინავზე ეს განმოწერეთ ეს განმოწერეთ ეს განმოწერეთ და ახლა როგორ ახლა მიცემთ აი download ტექსტურ ვაწერი აგერ და ვაცლით ცოტა აი ასეთ რაღაცას მოგვიგდებს და აი აქ აწერა download files მიცემთ და ასე დაგერ სამი წუთი. ვიჩეს და დომლოდ და დაიწყებს ახლა ეს თავის გადმოწერას. აი მე ახლა არ მინდა რადგან გადმოწერილი ვაკის მაგი. დავანებებ თავს. კარგი, ახლა დავყოლოთ და გებ. მოკლედ მეგობრებო, მე დავბრუნდი და ახლა აი გადმოწერილი მაგ ჩემი მაპი. რას ვაკეთებ რომ უბრალოდ ჩემი ტექსტური. რას ვაკეთებ რომ ჩავაგდო ეს ტექსტურ პაკში. წერტ процент app data და ინდექსით და ბოლოს კიდე პროცენტი 1 და გავაკეთებ. შევიდოთ აი Minecraft file-ში და მოძებნით აი ტექსტურ packs რო აწერე ასეთ რაღაცა. შეხვალთ და ჩვენს აი ამ ტექსტურ გადმოწერილ packs ჩააგდებთ აი ამ ფოლდერში. კარგი, გამოხვალთ ახლა აქიდან და ჩატავ თქვენს Minecraft-ს. და ვაცლეთ. მიცემთ შესვლას, ლოგინს არ მიდის. და ვაცლით. აი გაიხსნა ისიც, ახლა გავადიდოთ ჩვენ ნაკეთი. კოდი ეს ის და Minecraft-ი გადის. ახლა მიცემთ option აი აგერ როაწერე ასეთი რაღაცა. შეხვალთ აი ტექსტურ packs ფაილი როა და აი აიჩევ თქვენს იმას maps. ნუ ახლა ეს რეაგირებას ჩემ კომპიუტერი ცოტა პატარა და დიდი ხანს ანდომებს. და ვაცდი მე ამას. აი და მიცემთ ბოლოს და კიდევ დან და მიცემ single player-ს გახსნით ნებისმიერ ბოლს არ ითამაშებთ რომელი ბოლზეც გინდა მიცემ play single explorer და ვაცლეთ ჩართვას ჩვენი ბოლიც გაიხსნა და როგორც ხედავთ ტექსტურ პაკი არის თავის ადგილზე აი ისაც რო გაჭერთ აი ასეთი რაღაცა ნიტები ნასახე შესვლი იქნება კარგი მეგობრებო მე ამით უნდა დავასრულო ჩემი ვიდეო გადაღება თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ თუ არა დადისლაიქეთ გამოიწერეთ ჩემი არხი და რავი შეარი გააკეთეთ კიდე Podíš, já nechci.